Aha. Yeah. Come on. One, two, three, four. Get on up to your feet. Let me see you react to the beat. Slip and slide into the groove. Infectious rhythm, making you move. Waxing, waning on the floor. Skipping inside with the clap on the floor. Body popping to the kick. The crack of the snare keeps it tight and quick. That funky beat. თითქმის 5 წელია ერთადვარ და თამამ ჩემი წლია თქვა რომ ბექამ შეძლო რომ ეს 5 წელი ყველაზე ბედნიერ ადამიანად მეგრძნო თავი მის გვერდით. ნინი არის ჩემი ცხოვრების მთავარი საჩუქარი, რომლის გარეშეც ვერ წარმომიდგენია თუნდაც ერთი დღე. გუშინდელზე უფრო მეტად მიყვარს დღეს, აი ყოველ დღე მაქვს ეს გრძნობა. ბედნიერი ვარ, რომ მასთან ერთად ვარ. სასწაული რაღაც გვაკავშირებს, რომელიც არ იზომება. არც ერთი საზომით, რაც ადამიანს საერთოდ გამოუგონია. მინდა რომ მე და შემდეგა 40-50 100 წლის მერე ესე ძალასაძროდეთ ადამიანებს და ვანახებდეთ, რომ სიყვარული მართლა არსებობს, ოღონდ სიყვარული არ არის მხოლოდ გრძნობა. ჩვენთვის არის ღირებულება, რომელსაც არ აქვს ღირებულება, რაღაცა განუზომელი და ძალიან ძვირფასი. Still.